Dari Washingtonიდან, რომლის შესახებ დეტალები ისევ უცნობია, ამიტომ მსჯელობა გეოპოლიტიკურ კონტექსტსა და სტრიქონებს შორის კითხვას ეფუძნება. Ახლა ყველა ეძებს პასუხს კითხვაზე, რატომ დაურეკა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ირაკლი კობახიძეს და რა საკითხები განიხილეს მასთან. გეოპოლიტიკურ კონტექსტში იგულისხმება აღმოსავლეთში მიმდინარე ომი. ყველაზე გავრცელებული ვარაუდი სწორედ ირანის საკითხს ეხება. საქართველოს იმ რეგიონის სიახლოვესაა, სადაც ახლა ამერიკის შეერთებული შტატები ისრაელთან ერთად ომს აწარმოებს. ირანის საკითხი ზოგადი მოსაზრება კონკრეტიკა უცნობია. ამასთან არ ვიცით რა უთხრა კიდევ სხვა თემებზე მარკო რუბიომ ირაკლი კობახიძეს. სატელეფონო ზარი ვაშინგტონიდან საქართველოში განხილვის მთავარი თემაა. მსჯელობის საფუძველს იძლევა აქცენტები, რომელიც შეერთებულმა შტატებმა დასვა თავის ტექსტში და კობახიძის მიერ გამოქვეყნებული ცნობა სოციალურ ქსელში. მხედველობიდან არ უნდა გამოგვჩეს საქართველოში ირანის ელჩის მუქარანაევი პოსტი, რომელიც Facebook-ში რუბიოს ზარიდან მეორე დღეს გამოქვეყნდა. რუბიომ დაურეკა კობახიძეს, ასე დარეკავს ერთადაც იქნება ტრამპი ყაველაშვილთან. ეგ არის პრობლემა. მაშინ როცა ოცნების პრეზიდენტი ისევ დონალდ ტრამპის დარის მოლოდინშია ამერიკიდან მართლაც დარეკეს. მართალია დონალდ ტრამპს არ დაურეკავს, მაგრამ ქართული ოცნების პრემიერ კობახიძეს მარკო რუბიოსთან ნამდვილად ჰქონდა სატელეფონო საუბარი. თუმცა ივანიშვილის პრემიერისთვის სავარაუდოდ ეს საუბარი არც თუ ისე სასიამოვნო აღმოჩნდა, რის წარმოჩენასაც სამთავრობო პროპაგანდა ცდილობს. სახელმწიფო დეპარტამენტმა უკვე განმარტა, რომ კობახიძესთან საუბრის თემა კავკასიისა და შავი ზღვის რეგიონში არსებული ვითარება იყო. ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე კი ამ საკითხებს კობახიძემ პარტნიორობის გადატვირთვაც დაუმატა. სასიამოვნო სიგნალები არის ზოგადად დავიწყოთ იმით, რომ ბატონი მამუკა მდინარაძე იმყოფებოდა თავის კოლეგასთან, დაპატიჟებული იყო და ძალიან მაღალი რანგის შეხვედრები იყო. შემდეგ ბატონი ნიკა სამხარაძე ვიხილეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქაც უმაღლესი რანგის შეხვედრები იყო. ამ შემთხვევაში ბატონი რუბიოს ზარი პრემიერ-მინისტრთან შეიცვალა ადმინისტრაცია, შეიცვალა მათი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ესე იყოს ვექტორი და გემოვნება და საქართველოსთან დაკავშირებით ესეთი, ასე ვთქვათ, დაუსაბუთებელი ზეწოლის მაგალითები და ფაქტები ამერიკის შეერთებული შტატებიდან აღარ არსებობს. საჭირო და დროული ზარი ასე წარმოაჩენს ოცნების პროპაგანდა ერთ სატელეფონო საუბარს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გადატვირთვის საწყისად. თუმცა ოცნებაში მესიჯბოქსი მაინც ორაზროვანია. ივანიშვილის დეპუტატები თან იმას ამტკიცებენ, რომ ბაიდენის ადმინისტრაციას მათ მიმართ უსამართლო დამოკიდებულება ჰქონდა. მეორე მხრივ კი ამბობენ იმასაც, რომ ტრამპის პოლიტიკა მათ პოლიტიკასთან თანხვედრაშია. ეს კი იმ ფონზე, როცა ამერიკის შეერთებულ შტატებს არც სტრატეგიული პარტნიორობა აღუდგენია საქართველოსთან და არც სანქციების რეჟიმი გააუქმებია. პოლიტპატიმრები 2012 წლიდან ფიზიკურად არ არიან და ის ნარატივი და ის ბრალდებები, დეზინფორმაცია, რომელიც ვრცელდება ევრობიუროკრატების მხრიდან, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გამოვაყენებინეთ მათ თავი პროქსი ქვეყნად, როგორც გამოიყენეს უკრაინა, ეს ნარატივი ვრცელდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ადმინისტრაციის მხრიდან. დღევანდელ ადმინისტრაციას აბსოლუტურად არაფერზე პრეტენზია არ აქვს, ან Deep State დაამარცხებს ამერიკას, ან ამერიკამ უნდა დაამარცხოს Deep State. შესაბამისად, ჩვენ ძალიან გულშემატკივრობთ ბატონ დონალდ ტრამპს ამ ბრძოლაში. ეს პირველი შემთხვევა არაა, როცა ქართულმა ოცნებამ სატელეფონო ზარის შეხვედრა თუ ფოტო ურთიერთობების გადატვირთვის საწყისად წარმოაჩინა. ამას ვისმენთ ბოლო 2 წლის განმავლობაში და ასე იყო გასულ თვესაც, როცა ოცნების პრეზიდენტმა ჯეიდი ვენსთან და მარკო რუბიოსთან გადაღებული რამდენიმე ფოტოს გამოქვეყნების შემდეგ, ისე რომ დღემდე არ ვიცით ამერიკის შეერთებული შტატების საჯარო პოზიცია, პროპაგანდისტული მედიით გვითხრა, რომ მარკო რუბიომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების თავიდან დაწყების მზაობა გამოთქვა. მაშინ კობახიძე ამ თემაზე დასმულ კითხვებს ასე პასუხობდა. მიხეილ ყაველაშვილის ეს განცხადება რატომ უნდა იყოს სარწმუნო საზოგადოებისთვის, როდესაც ის საუბრობს, რომ ამერიკულ მხარეს აქვს მზაობა გადაიტვირთოს. რაღაცა ვერ დააძალებ ადამიანს. წმენა არის წმენა. ამ სიტყვაზე უნდა დაუჯეროთ მიხეილ ყაველაშვილს. ერთია ოცნების პროპაგანდა და მეორე ის გზავნილები, რასაც პარტნიორების მხრიდან ვისმენთ. ერთი თვის წინ ივანიშვილს ჰელსინკის კომისიიდან ისიც უთხრეს, რომ ის რუსეთთან დაკავშირებული პირია და ოცნებამ მისი პოლიტიკით ქვეყანაში განსხვავებული აზრის საერთოდ ჩაახშო. მეტიც რამდენიმე დღის წინ ტრამპის ადმინისტრაციამ 1 წლით გაახანგრძლივა განკარგულება 14.04, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ მკაცრ სანქციებს მოიცავს და რომლის მიხედვითაც პარტნიორებმა ბიძინა ივანიშვილს უკვე დაუწესეს სანქციები. მე ვფიქრობ, რომ სკეპტიკურად უყურებენ ქართული ოცნების მთავრობას, შესაბამისი განცხადებები იყო ხო წინა ელჩის მხრიდანაც და როდესაც ცდელობა იყო ამერიკის მხრიდან, სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან, იგივე ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრასთან დაკავშირებით, პირიქით ოცნების მხარე მოარი თქვა ამაზე, ასე რომ მე მგონი ძალიან ისეთ კარგად ჩანს, რომ
ჯერ ამ ურთიერთობების გალღვებას დავარქობ თუ წინ გადადგმულ ნაბიჯებს და გადატვირთვას არაფერი არ ეთხოვა. ძალიან კარგად ვხედავთ, რომ ქართულ-ამერიკული ურთიერთობები არის გადასწრაფულ ნიშნულზე. ჩვენ ვნახეთ შეერთებული შტატების მიერ სავიზო რეჟიმის გამკაცრება, ჩვენ ვნახეთ, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ შეინარჩუნა ბაიდენის დროინდელი სასანქციო რეჟიმი და აქედან გამომდინარე ჩვენ ვერანაირ ინდიკაციას ვერ ვხედავთ, რომ ამ ეტაპზე საქართველოსა და შეერთებული შტატების ურთიერთობების გადატვირთვის რაიმე ნიშანი არსებობს. ოპოზიცია დაერწმუნებულია, რომ მარკო რუბიოს ზარი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესებს უკავშირდება, ვინაიდან პარტნიორებმა კარგად იციან, რომ ივანიშვილის გუნდი მხარს ირანის რეჟიმს უჭერს. შესაბამისად, ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ ამერიკის მთავარი გზავნილი კობახიძის მთავრობის მიმართ იქნებოდა ის, რომ საქართველოს პარტნიორებისთვის წინაღობა არ უნდა აღმოჩნდეს. გუშინვე გავრცელდა მარკო რუბიოს განცხადებები, მართალია ინტერვიუში გაკეთებული, მაგრამ გუშინ გავრცელებული და ეს შემთხვევით არ ხდება, სადაც საუბრობს ასევე ეკონომიკაზე, მაგრამ ეკონომიკური ინტერესი როგორ კვეთს დემოკრატიას ადგილებზე. ეს იყო საუბარი კუბაზე, იყო საუბარი ვენესუელაზე და სამწუხაროა რომ ამ კამპანიაში მოხვდით. საუბარი აუცილებლად იქნებოდა ირანზე და იმ სამხედრო მოქმედებებზე, რომელსაც ატარებს ახლა ამერიკის შეერთებული შტატები ირანში და იმაზე, რომ საქართველოს ამჟამინდელმა რეჟიმმა, რომელსაც აშკარა კავშირები გააჩნია ირანის ისლამურ ტერორისტულ სახელმწიფოსთან, რაზეც არსებობს დადასტურებული ცნობები, ივანიშვილის რეჟიმმა არ შეუშალოს ხელი ამერიკას საკუთარი ინტერესების განხორციელებაში. ოპოზიციის შეფასებით ქართულ-ამერიკული ურთიერთობები ვერ გადაიტვირთება იქამდე, ვიდრე ოცნების ხელისუფლება დემოკრატიულ პრინციპებს არ დაუბრუნდება. რუსეთის ინტერესების გატარება, პოლიტიკური პატიმრები და რეპრესიული კანონები ის მთავარი წინაღობა არის, გამოც 2 წლის წინ შეწყვეტილი სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვერ აღდგება. ურთიერთობების გადატვირთვის წინაპირობა მხოლოდ დემოკრატიულ საწყისებზე დაბრუნება. საუბარი არის უსაფრთხოების საკითხებზე. იმ ვითარებაში, როდესაც ფართოდ ჩვენ რეგიონში ერთის ხო შავი ზღვის აუზში რუსეთ-უკრაინის კონფლიქტია და ახლო აღმოსავლეთში ირანის, ამ ვითარებაში საქართველოს ქვეყანას, რომელშიც ძალიან დიდი ინვესტიცია აქვს წლების განმავლობაში შეერთებულ შტატებში ჩადებული უსაფრთხოებისა და სამხედრო შესაძლებლობების საქმეში, მგონია რომ ამ საკითხებზე იყო ძირითადად საუბარი. იმას, რომ ოცნებამ საერთაშორისო დღის წესრიგიდან საქართველოს საერთოდ გააქრო ოპოზიციისთვის ადასტურებს ისიც, რომ ჯეი დი ვენსი, რომელიც 9-11 თებერვალს ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა სამხრეთ კავკასიაში, ჩავიდა სომხეთსა და აზერბაიჯანში. დღის წესრიგში კი საქართველოს გათვალისწინებული საერთოდ არ ყოფილა. შესაბამისად, ივანიშვილის ოპონენტებისთვის რეჟიმის მმართველობის პირობებში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების აღდგენის რესურსი არ არსებობს.